დღეს ბორჯომის ნომერ მე-3 საჯარო სკოლაში ოლიმპიადა ევერესტში გამარჯვებული მოსწავლეები დაჯილდოვდნენ. სამცხე-ჯავახეთში 22 ბორჯომის მასშტაბით კი 10 მოსწავლეს სიგელები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცა. ამით ოლიმპიადა ევერესტის შემოდგომის სეზონი დასრულდა. მოსწავლეები მონაწილეობის მიღებას შემდეგ ეტაპზე გაზაფხულის სეზონის ოლიმპიადაზე შეძლებენ. მარტში უკვე იწყება მე-16 სეზონი და ველოდებით მათ ამ მონაწილეებს უფრო დიდი წარმატებების მისაღწევად. Მიხარია, რომ საცხე-ჯავახეთი ესეთი ჩართულია, დაინტერესება ძალიან დიდია და წლიდან წლამდე ბავშვების რაოდენობა იზრდება. ყველა დღეს, ვისაც სიგელი გადავეცით, იყო ფინალისტი, რომელიც ფინალში გადასვლა და წარმატების მიღწევა საკმაოდ რთულია. იმიტომ უწევთ თავიანთი თანატოლებს და კონკურენციის გაწევა და 5000 ბავშვიდან 500 საუკეთესო მოსწავლეს შორის უნდა მოხვდნენ, რომ ფინალში გადავიდნენ. ძალიან გამიხარდა გამარჯვება, პირველი ადგილი რომ დავიკავე, ძალიან დიდი გამოცდილება მიიღე და კიდე მინდა რომ გავიდე. ძალიან გამიხარდა რომ გამარჯვე. პირველი ტური იყო ძალიან ადვილი და მეორე არც ისე ძნელი იყო. მესამე ტურში იყო ძნელი.